დგომას შეუდეგით დიდი მარხვის დღეებს მას წმინდა 40 უწოდებს ეკლესია და თუ დავფიქრდით სინამდვილეშიც ასე არის წმინდა არა მხოლოდ იმიტომ რომ ის მარხვის დღეებს ეკუთვნის არამედ წმინდა რამე თუ ამ შამის განმავლობაში ჩვენ ვემზადებით შევხვდეთ ყველაზე დიდ და მნიშვნელოვან მოვლენას ქრისტიანის ცხოვრებაში ვემზადებით რათა ვიდღესასწაულოთ ქრისტეს აღდგომის ზეიმი სახე ჩვენი მომავალისა ჩვენი სარწმუნოების ანი და ხოე რამე თუ როგორც ბრძანებს წმინდა მოციქული პავლე უკვე თუ ქრისტე არ აღსდგაო მაშინ ამაო არისო ჩვენი სარწმუნოებაო მაგრამ ჩვენ ვიცით რომ ქრისტე აღსდგა და ჩვენ როგორც მისმა როგორც მისი სხეულის ასოებმა და მისი ეკლესიის წევრებმა ჩვენ ველოდებით ქრისტეს მეორედ მოსვლას ველოდებით სარწმუნოებით ველოდებით იმედით მაგრამ საფუძველი არის სარწმუნოება ძვირფასო ძმანო და დანო აი ეს ძალიან მნიშვნელოვანია ამის გააზრება რომ რწმენა არის საფუძველი ჩვენი სარწმუნოებისა ჩვენ გვწამს ერთი ღმერთი შემოქმედი ცათა და ქვეყანისა ყოვლადწმინდა სამება ჩვენ გვწამს უფალი ჩვენი იესო ქრისტე ძე ღვთისა რომელიც მოვიდა ამ წუთის სოფელში კაცთა მოდგმის გამოსახსნელად ჯოჯოხეთისა და ეშმაკის კლანჭებიდან რომელიც არის ღმერთკაცი რომელშიც ორი ბუნება არის და ჩვენ წამს ერთი წმინდა კათოლიკე ეკლესია რომლის შვილები ვართ ჩვენ რომელიც ქრისტეს დროიდან წმინდა მოციქულთა დროიდან და მათი სწავლებიდან გამომდინარე განსწავლული აი მათი სწავლებით დღესაც მაცხოვნებელ სიტყვას და სწავლებას თავაზობს ადამიანს რომელიც ეძიებს სულის ცხოვრებას რომელიც ეძიებს ღმერთთან კავშირს და აი ასეთი წმინდანის ხსენება არის დღევანდელ დღეს წმინდა პოლიკარპე სმირნელის რომელიც იყო მოწაფე იოანე ღვთისმეტყველისა პოლიკარპე სმირნელის ეპისტოლეებში რომელიც შემორჩენილია და ეკუთვნის მეორე საუკუნეს არის წინადადებები წმინდა მარკოს ლუკა მახარებლის იოანე ღვთისმეტყველის
სახარებებიდან, იოანე, პეტრე და პავლე მოციქულის ეპისტოლეებიდან, ის მიმართავს თავის სულიერ შვილებს და განსწავლის მათ და ეს სწავლება დღევანდელ დღემდე ეკლესიაში არის შემონახული, გავრცელებული და მისი ეკლესიის შვილებისადმი შეთავაზებული ძვირფასო ძმანო და დანო. და ასევე ის წმინდანიც, რომელიც ხსენებაც აღესრულება დღევანდელ დღეს და ყველა მართლმადიდებელი ეკლესია ამ კვირას, დიდი მარხვის მეორე კვირას აღასრულებს ხსენებას წმინდა მღვდელმთავრის გრიგოლ პალამასი, რომელიც მოღვაწეობდა მე-14 საუკუნეში და მან სწორი, სულიერი სწავლება დაიცვა და განავრცო და ხმამაღლა განაცხადა იმ დროინდელი მართლმორწმუნე საზოგადოების წინაშე, რომელიც მიიდრიკა და ყურად იყო არასწორი სწავლება ერთ-ერთი კალაბრიელი მონაზონის, ვარლაამის, რომელიც შემდგომ ჯერ იყო მართლმადიდებელი, მაგრამ შემდგომ შეუერთდა კათოლიციზმს და იქ ეპისკოპოსი გახდა და ერთი მცირეც ვიტყვი გრიგოლ პალამის სწავლებების შესახებ ის არა მხოლოდ ვარლაამთან, არამედ სხვებთან, აკინდინე, გრეგორას სწავლებებთან შევიდა, დაპირისპირებაში შევიდა, არა იმიტომ, რომ ესეთი რაღაც დაპირისპირების და უარყოფის სულის მქონე პიროვნება იყო, არა. ეს იყო ძალიან დიდი ასკეტი. საინტერესოა, რომ ეს ადამიანი ჩვენ წარმოგვიდგება ჯერ კიდე სიჭაბუკის ასაკიდან ადამიანად, რომელიც ეძიებს ღვთის სიბრძნეს. ჯერ კიდე სრულებით ახალგაზრდამ 16-17 წლისა მან გააკეთა მოხსენება არისტოტელეს სწავლების მიხედვით, რომელიც წაიკითხა საიმპერატორო კარზე და დაიმსახურა დიდი მოწონება იმპერატორის კარზე არსებული განათლებული საზოგადოების. მაგრამ ჭაბუკი გრიგოლი ეძიებდა ღვთისსათნო ყოფას და განეშორა წუთისოფელს, წავიდა ათონის მთაზე და წლების მანძილზე ცხოვრობდა ძიმე ასკეტური ღვაწლის ტვირთველი. ცხოვრობდა გამოქვაბულში, ცხოვრობდა მარტოობით. იყო მონასტრის წინამძღვარიც. შემდგომ ათონის მთიდან გასულმა თურქთა შემოსევების საშიშროების გამო სხვაგანაც ის
ცდილობდა რომ დაეცვა ეს ცხოვრების წესი, ანუ მარტოყოფნის, მყუდროების, დუმარების 5 დღე ასე ატარებდა კვირაში, შაბათ კვირას კი გამოდიოდა და მონაწილეობდა ლოცვაში და ღებულობდა წმინდა ზიარებას. და აი მისი ესეთი პაექრობა იმათან, ვინც არასწორ სწავლებას ავრცელდებდა, გამომდინარე იყო ზუსტად იქიდან, რომ ის ამ ცრუ სწავლებებში ხედავდა საშიშროებას ადამიანებისათვის. და ხედავდა ღვთის დიდების შეურაცხყოფასა და დაკნინებას. ამ ადამიანს ჰქონდა გამოცდილებითი ღვთისმეტყველება და არა წიგნებით შემეცნებული. რამე თუ წიგნებით შემეცნებული, მხოლოდ მიღებულ ცოდნას გავს. მაგრამ გამოცდილებითი ღვთისმეტყველება ეს არის დამტკიცებული და გამტკიცებული არა პირადი ცხოვრებით, რაც ეს ამის გაგება ძალზე მნიშვნელოვანია, არამედ სული წმინდის მადლით დამტკიცებული და გამყარებული. და ერთ-ერთი რაც შიც ვარლაამს ეკამათება წმინდა გრიგოლ პალამა არის ის, რომ ვარლაამი ამბობდა, რომ ღვთისმეტყველება და ფილოსოფია ეს არის ორი გზა, მიმყვანებელი ღმერთთან და ღმერთის შემამეცნებელი. და გრიგოლ პალამა კატეგორიულად არ ეთანხმება ამაში ვარლამს, ის ამბობს, რომ ფილოსოფია არის დიახ სიბრძნე დამყარებული ამაცხოვრებისეულ გამოცდილებაზე. ფილოსოფია, რა თქმა უნდა, აღემატება უგუნურებას, უცოდინარობას, მაგრამ ღმერთის შემეცნება ხდება მხოლოდ ღვთისმეტყველებით. და ღვთისმეტყველებით არა მხოლოდ, როგორც აღვნიშნეთ, წაკითხულით და ცოდნით მიღებულით, არამედ ცხოვრების წესით. შეჯერებულით, განვლილით და რაც მთავარია, სული წმინდის მადლით დამტკიცებულით. და აი ამგვარად ძვირფასო ძმანო და დანო, ჩვენ ვიცოდეთ რა წარმოადგენს ქრისტიანის ცხოვრებისათვის აუცილებელ ასპექტს, იმიტომ რომ ჩვენ ყველანი ქრისტიანები ღვთისმეტყველები ვართ. ღვთისმეტყველება ეს არის ღვთის შემეცნება და ღვთის დიდება სწორად, მართლად. და როდესაც ჩვენ ვიცავთ ღვთის სიტყვას ჩვენ ცხოვრებაში, ქრისტეს ცნებებს აღმასრულებთ, მაშინ ჩვენ ღვთისმეტყველებთ. აღვასრულებ მოწყალების საქმეს ღვთისმეტყველებ. არ განვიკითხავ ღვთისმეტყველებ. ვპატიობ მთელი გულით ჩემს მოყვას ღვთისმეტყველებ. მრწამს ქრისტეს მეორედ მოსვლა და საყოველთაო განკითხვა და საქმეთა ჩვენთან მიგება
და ის რომ ქრისტე იქნება ჩვენი გამსჯელი ღვთისმეტყველებ. ეს უნდა ვიცოდეთ, რომ ჩვენს რწმენასაც ეჭვის ლაქა არ დააჩნდეს და ჩვენს ცხოვრებასაც არ შეერიოს რამე ბიწი. და თუ მოხდა ამგვარად, რომ დააჩნდა რწმენას ლაქა და ცხოვრებას ბიწი შეერია, მაშინ შევინანოთ რამე თუ სინანული ღვთისმეტყველებაა ძვირფასო ძვანო და დანო. რამე თუ ნათქვამია შეინანე ცოდვანი შენი და შეგიწყალოს შენ უფალმა. წმინდა წერილი ბრძანებს. აი ამგვარად ძვირფასო ძვანო და დანო ვიცოდეთ ჩვენი მოწოდება. ეს არ არის მხოლოდ ზოგჯერ ვფიქრობთ, აი ახლა ტაძარში წავალ, სანთელს ავანთებ, იქ რაღაც ლოცვას წავიკითხავ, იქ დავესწრები მსახურებას, ვეზიარები და ამას ყველაფერს უკაცრავად და ვაკეთებ აი ესე ზლაზვნით რაღაც ისეთი ზოგჯერ ვფიქრობ, ახლა რამდენი ხანია დავდივარ ტაძარში და ხალ 1000 აზრები შემოგდის თავში. ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რომ ღვთისმეტყველებთ ჩვენ, როდესაც ცხოვრობთ წმინდა წერილის ქრისტეს ცნებების მიხედვით და ვართ შვილნი ჩვენი მაცხოვრებელი ეკლესიისა. და რასაც ვაკეთებთ, ვაკეთოთ სიხარულით, ვაკეთოთ შემართებით, ვაკეთოთ იმედით, რომ ღმერთი შეგვიწყალებს და გვაცხოვნებს ჩვენს და იმათ, ვისთვისაც ჩვენ გულით ვლოცულობთ. მერთმა დაგლოცოთ ძვირფასო ძვანო და დანო, მერთმა ყველას მოგმადლოს წმინდა 40-ის კეთილი დღეები და გაგვითენოს ბედნიერი აღდგომა. ამინ. ჩვენთან არის ღმერთი.